აი ეს კაციეძებს რაღაც ნუ სამკაულებს ან რაღაც ეს ვინც დაკარგა, ალბათ ბევრი ადამიანი ჩამოდის აქ და ბევრი ადამიანი რაღაცას კარგავს. ეს სპეციალისტებსაც ყოფს, რომელსაც ყველაფერს ეძებს. არ ვიცი, რამდენად წარმატებულია საკუთარ You know, you wonder how successful he is on finding something, right? Maybe. But you never know. Lots of people come here, maybe somebody loses gold or something.